The Roof. ეს ის ახალი ლოკაცია, რომელიც ღამის ცხოვრების მოყვარულებს თავისთან კარგი საღამოების გასატარებლად ეპატიჟება. განახლებული ინტერიერი, ქართული ევროპული სამზარეულო, ქართული ბენდები, მომღერლები და დიჯეი. ყველაფერი The Roof-ის სივრცეშია გაერთიანებული. Lounge Bar-ის გახსნაზე კი სტუმრების განწყობაზე ჯგუფმა Non-Stop-ი და დიჯეი Saba Abramidze მისრონეს. ნელა წორწომიამ, მაკა ზამბახიძემ და სალომე ჩიტაძემ ჯგუფ Non-Stop-თან ერთად მსმენელებისთვის ცნობილი ჰიტები შეასრულეს. შესაბამისად, ახალ Lounge Bar-ში შეკრებილმა საზოგადოებამ დრო არაჩვეულებრივად გაატარა. Ама კიდევ ერთი ულამაზესი კლუბი შეემატა დედაქალაქს რუფი, სადაც მართლაცემ ძალიან კარგი გარემო არის. და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ საკონცერტო სივრცე არის მაქსიმალურად გათვალისწინებული. დღეს არაჩვეულებრივი ჯგუფი მუშაობდა Non-Stop-ი, მაკა ზამბახიძე, მე, ნოდი კოტატიშვილი და ვფიქრობ, რომ არაერთ საინტერესო საღამოს შესთავაზებს მოსულ სტუმრებს ტერასა რუფი. ეს არის რუფის გახსნა, ვი რუფის და მინდა მიულოცო ამ ძალიან ლამაზ გარემოში. დღეს ძალიან ბევრი ლამაზი ადამიანია თავმოყრილი, მათ შორის Non-Stop-ი უკრავს დღეს და ჩვენც მეც ვიმღერებ, ლელაც იმღერებს და ძალიან სასიამოვნო საღამო გამართება. სააკაძის დაღმართი ნომერი 11. ეს The Roof-ის მისამართია, რომლის გრანდიოზულ გახსნას ცნობილებიც დაესწრნენ. მიხარია, რომ კიდევ ერთი ახალი კლუბი გაიხსნა. მე ვფიქრობ, რომ კონკურენციას გაუწევს საკმაოდ ძლიერად. ძალიან კარგი საღამო იყო, რაც იშვიათია დღევანდელ სიტუაციებში. მე ძალიან მომწონს პირადად და ვფიქრობ, რომ ხშირი სტუმარი ვიქნები. ძალიან ვიზიამოვნე დღეს. ძალიან კარგი ინტერიერია ისეთი, სადა ადამიანებს შეუძლიათ აქ მართლაც რომ კარგი დრო გაატარონ. მუსიკა ყოველთვის ხარისხიანი იქნება სამზარეულოდ და განწყობას, რა თქმა უნდა, და ძალიან ბევრი ლამაზი ადამიანია და შემოგვიერთდი ყოველ დღე, ყოველ კვირა. საოცარი გარემო, საოცარი ხალხი. ალაუ ძალიან მაგარია რუფი. ლაზურ ჩევდა აკმობი. ელოდები ცუკალაც რუფი. ასე რომ, თუ საღამოს კარგი დროის გასატარებლად ადგილს ეძებთ, თვალი ადევნეთ The Roof-ის Facebook გვერდს და თქვენთვის სასურველი ივენთის დრო კარგად მოინიშნეთ.